ახლა ზამთარში უფრო ცხელა ვიდრე ცივა და უფრო მეტი თოვლი მოდიოდა ხოლმე და ადრესე არ ცხელოდა როგორც ახლა ცხელა. Გვალვარო იქნება მაგის მერე არც საჭმელი აღარ გაიზრდება კარგად და ძალიან ცუდ გავლენას ახდენს ეს ბავშვებზე. მოხდება რამენადაც ვიცხო. Წყლის დონე თუ ძალიან აიწევს, გადაწყორავს ხმელეთს და მიწისძვრა. ისე ცუნამი, ელექტროენერგიას გადავლენა და ისე ხანძარი. ადამიანებმა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შეწყვიტონ დანაგვიანება და მოუფრთხილდეთ ბუნებას და გარემოს. რაში მინდა? არ მითხარ, რაში მჭირდება? არაფერს შენ დამჭირდება. აზე. როგორი მოქმედოს აბა? კი, მინდა ვიცოდე ამ თემაზე უფრო მეტი. ეს არის სახლები და შენობები, რომლებიც ამ ცუნამს ცუნამი დაეჯახება და სავარაუდოდ გაანადგურებს. ნაჭის ჩანთ არის ბევრად კარგი, იმიტომ რომ არ ანაგვიანებს. მე გავაკეთე ცხელი მზე. აგერ ახათი ადამიანები მიერ ბუნკერში, ბუნკერში, ცხელად და უნდათ რომ წავედნენ.